გიხდით, იმიტომ რომ ქვეყანაში და მსოფლიოში არსებობს შედარებით არასტანდარტული მდგომარეობა და მიუხედავად ამ ყველაფრისა, თქვენ გამოიჩინეთ ინტერესი კომპანია ალფა-ფარმის მიერ ორგანიზებულ შიდა ვებინარისთვის და მობილიზდით თქვენს ეკრანებთან, იმიტომ რომ ჩვენ თითქმის ვაფიქსირებთ, რამდენი ადამიანი არის ახლა ვებინარის მონაწილე. ვარც ამ ეტაპზე 82 კაცი მონაწილეობს ვებინარში და თითოეულს დიდი მადლობა ისო კომპანია ალფა-ფარმის სახელით. რაც შეეხება დღეს ჩვენს ძირითად თემას შეეხება ისეთ მნიშვნელოვან პროექტს, როგორც არის პროექტი 40+. პროექტი კომპანია ალფა-ფარმამ წამოიწყო 2019 წლის 16 ნოემბერს. პროექტში მონაწილეობას იღებს სხვადასხვა ასოციაციები, ეს არის მაგალითად ენდოკრინოლოგ-გინეკოლოგთა ასოციაცია, ნევროლოგთა ასოციაცია, უროლოგთა და ასე შემდეგ ასოციაციები, მე თითოეულს არ ჩამოვთვლი. პროექტის მიმართულება არის სამეცნიერო, პრაქტიკული და სოციალური. ძალიან საინტერესოა პროექტი, რომელსაც შედარებით უფრო მეტად გასწევს ქალბატონი მაკა. და პროექტის სლოგანი არის 40+. სლოგანი გახლავთ, ასაკი ჩემი უპირატესობაა. ჩვენ თითქმის უმრავლესი მონაწილე ამ ვებინარში 40-ზე ვარ და აქედან გამომდინარე თითოეულისთვის ეს თემა ძალიან საინტერესო და აქტუალურია. რაც შეეხება მოხსენებლებს, ისინი გახლავთ ქალბატონი მაკა გეგეჭკორი და ქალბატონი ნინო ოკრიბელაშვილი. ქალბატონი მაკას მე წარვადგენ, ხოლო ქალბატონი ნინო ოკრიბელაშვილს წარადგენს კომპანია ალფა-ფარმის პროდუქციის მენეჯერი ქალბატონი ლეილა მოხაძე. ქალბატონი მაკა გეგეჭკორი გახლავთ ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკის სასწავლო სამეცნიერო მიმართულების ხელმძღვანელი. ამავე დროს ის გახლავთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის აკადემიური დოქტორი, პროფესორი და ამის პარალელურად გახლავთ ასევე საქართველოს გინეკოლოგ-ენდოკრინოლოგთა ასოციაციის ხელმძღვანელი. მე როგორც ვიცი, ქალბატონი მაკა ამ საღამოს ითავსებს მოდერატორის ფუნქციას და ამიტომ სიტყვით გადავალ ქალბატონ მაკასთან. თუმცა მანამდე ქალბატონი ლეილა წარადგენს ქალბატონ ნინოს. ქალბატონი ნინო გამოჩნდა ქალბატონ ნინოს თუ არ გამოჩნდება ლეილა მაინც წარადგენს და ქალბატონ ნინო შემოგვიუწდება. წარადგენია. ქალბატონ ნინო გახლავთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ფსიქიატრიული ფაკულტეტის პროფესორი, აგრეთვე ის ხელმძღვანელობს ფსიქიატრიული და ფსიქოლოგიური დაავადებების ცენტრს, რომელიც ამჟამად ქავთარაძეზე მდებარეობს და ჩაერთო ამ ეტაპზე ჩვენს პროექტში 40+-ში. თემა, რა თქმა უნდა, იქნება ამ შემთხვევაში პერი და პოსტმენოპაუზა, უნდაც ფსიქიატრის ხედვით. გთხოვთ ქალბატონო მაკა. ქალბატონო მაკა, გთხოვთ. საღამო მშვიდობის, აი ქალბატონ ნინოსაც ხედავ უკვე საღამო მშვიდობის კოლეგებო. კარგად ისმის ჩემი ხმა. ძალიან კარგად. ძალიან. მაიკომ გააკეთა კარგი შესავალი, ალფა-ფარმას მივესალმები ჩემ მეგობარს ნინო ოკრიბელაშვილს, რომელთანაც გარდა დღევანდელი თანაწაყვანისა უამრავი რამ მაკავშირებს და ყველაფერი ერთმანეთზე საუკეთესო და სასიამოვნო. 40+, დიახ, ალფა-ფარმას ეგიდით წამოწყებული ძალიან კარგი პროექტი, პლატფორმაა, რომელიც პაციენტების, ექიმების, მომხმარებლების, კლიენტების, ადამიანების ძალიან ისეთი სასურველ პოპულაციას და დიდ მასშტაბს მოიცავს და ამაში ჩვენ პრეზენტაციის დროს დავწმუნდებით. იმიტომ რომ 40+ არის არა მარტო 40, რასაც ხედავთ, არამედ საკმაოდ დიდი ასაკობრივი პოპულაცია. დიახ, ნოემბერში დაიძრა ყინული, დაიწყო ეს პროექტი. თავდაბლობის გარეშე ვიტყვი, რომ ძალიან დიდი ინტერესი, იდეა და წამოწყება ჩემიც იყო ამაში ჩადებული, იმიტომ რომ არა ერთი ქონდა ეგრეთ წოდებული ინტერდისციპლინარული ხედვით განხილული სიტუაციები, მათ შორის პერი და პოსტმენოპაუზა, ქალბატონი ნინოც მონაწილეობდა ჩვენთან და მიმაჩნია, რომ ეს არის ექიმების კავშირის, ექიმების ურთიერთობის ძალიან კარგი ფორმა და ალბათ პირველი ასეთი ონლაინ შეხვედრა, რომ არის ქალბატონ ნინოსთან, სიმბოლურია ისიც, რომ ის გახლავთ
ინტერდისციპლინარულ ასოციაციათა ხელმძღვანელი და აი ძალიან მომწონს რომ დღეს ამ კუთხითაც შემოგვიერთდა ის. რაზე ვისაუბრებ დღეს? პრინციპში ვინც ნოემბერში ჩვენ შეკრებას დაესწრო, მან იცის რომ რაღაცა ესეთი მოდერატორის ფუნქციას ვასრულებ რეპროდუქციულ, გინეკოლოგიური, ენდოკრინოლოგიური კუთხით კავშირების დამყარება სხვა დისციპლინებთან, რომ ადამიანებმა იცოდნენ რაღაცა კომპლექსურად დაინახონ. განსაკუთრებით კი ალბათ ეს ეხება პირველადი რგოლის ექიმებს, ოჯახის ექიმებს, პრობლემის უფრო გასათავისებლად და დღევანდელი შეხვედრის თემაც სწორედ ეს გახლავთ. პრე და პერიმენოპაუზის ფიზიოლოგიური და ფსიქოლოგიური ასპექტები და ფსიქიატრის თვალით დანახული ინვოლუციური, გინეკოლოგიური, ენდოკრინოლოგიური პრობლემები. მე ხა ხაზი გავუსვი ფსიქიატრის, იმიტომ რომ ექიმებიც და პაციენტებიც ხშირად, როდესაც არის ფსიქიატრიული პრობლემები, რაღაცა გაურბიან ამ რაც არ უნდა რა ქვია, ეს თქვენი პატივისცემის და მიუხედავად ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ ეს ცოტა ისე ჟღერს დელიკატურად და მასთან ურთიერთობა დიდად არ უნდა და იძახიან რომ ნევროპათოლოგთან წავალ. პრინციპში ეს გასამიჯნია და ორი სხვადასხვა მიმართულებაა. ამ ასაკთან მიმართებაში ორივე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ დღეს სწორედ ფსიქიატრიული კუთხით დანახულ პრობლემებს შევეხებით. ის რომ ასაკობრივი ეტაპი არის ის, რაც ყველა ვარიანტში უნდა გავიაროთ, რომელსაც ვერ გამოვტოვებთ დისურვილის და მიუხედავად, ორგანიზმის განვითარების პოსტნატალური ონტოგენეზის კანონზომიერი ერთ-ერთი ეტაპია, ასე რომ მისი გამოტოვება არ იქნება, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, როგორ მივესადაგოთ ამ ასაკს, როგორ ვიყოთ ჯანმრთელები და მაქსიმალურად შევინარჩუნოთ, თქვათ, ახალგაზრდობა და ჯანის სიმრთელე. ეს შეეხებათ როგორც ქალებს, ისე მამაკაცებს, შეიძლება ჩვენი დღევანდელი სასაუბრო უფრო ქალბატონებს შეეხებათ და მეც ამ კუთხით წარმოვაჩინო, მაგრამ არ უნდა დავივიწყოთ, რომ თანაბარწილოვნად შეეხებათ მამაკაცებს, ოღონდ ქალი და მამაკაცი მეტნაკლებად სხვადასხვა გზას ადგას ამ მიმართულებით, მას შორის ასაკშიც, ეტაპზეც არის გარკვეული გენდერული სხვაობები და ამაზე ალბათ სხვა ჩართვაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. თუმცა უამრავი რამ პარალელის გავლება შეიძლება და შეიძლება ამ კუთხითაც ვიფიქროთ. ყოველთვის მომყავს ხოლმე, აი ძალიან მომწონს ეს ძველი ჩინური სიბრძნე, ალბათ კონფუცის დროინდელი და კიდევაც მიკვირს, რომ ეს ასაკობრივი კატეგორიები, როგორიც არის 60 და 70 წელი, აქ არის არც ვერც წარმომედგინა, რომ ამ სიბრძნის დროინდელ ეპოქაში ამ წლამდე აღწევდნენ ადამიანები, მაგრამ დღესაც ძალიან კარგია, ხო, ახალგაზრდობა 20 წლამდე, ქორწინების ხანა 30-მდე, საზოგადოებრივი დავალებები 40 წლამდე, შეცდომების გააზრება და ეგრეთ წოდებული ქვების შეგროვების პერიოდი 50 წლამდე, შემოქმედებითი ცხოვრება და სასურველი ასაკი 60-დან 70 წლამდე. ნუ რამდენად სასურველია ვერ გეტყვით, მაგრამ ალბათ ერთად უნდა გავხადოთ ეს ასაკი სასურველი. მსოფლიო გლობალური პოპულაციის სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა, ჩვენ კიდევ გვექნება შედარების შესაძლებლობა და ციფრებს რო გადავხედოთ, ბოლო პერიოდში საკმაოდ გაიზარდა. ეს 2016 წლის მონაცემებია და მას შემდეგ გაიზარდა. ეს ეკუთვნის ორივე სქესის პოპულაციას. მაგრამ ეს იდეა ჯერ კიდევ გასული საუკუნის ბოლოს, აი მიჯნაზე, საუკუნეების მიჯნაზე, დემოგრაფ პეტერსონს ჰქონდა და ის ამბობდა, რომ შეარქვა კიდევაც ამ კონცეფციას ჭაღარა აისი, ანუ ცხოვრება ლამის ამ პერიოდში იწყება, იმიტომ რომ უამრავი რაღაცა უწყობს ამას ხელს, მათ შორის ურბანიზაცია და შესაბამისად ცხოვრება მისდევს ამ სტრატეგიებსა დამოკიდებულება სახელმწიფო დონეზეც კი გარკვეული ასაკობრივი სტრატეგიები. შეიძლება ჩვენი შეხვედრის რაღაცა დასტურიც დასკვნად სამომავლოდ იყოს ის, რომ ჩავერიოთ ამ სტრატეგიებში და ამაში ცუც ვერაფერს ვერ ვხედავ. საშუალო ხანგრძლივობა ეს უკვე 2018 წლის მონაცემებია, არის 72 წელი და 6 მიათედი, უკვე აი 2 წელიწადში ასეთი ძვრა მოხდა, ეს არ არის სხვათა შორის გასაოცარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კვლევის, ჩარევის,
დიზაინი, შესაძლებლობები დაიხვეწა და ნუ სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობაც გაიზარდა. საინტერესოა სხვათა შორის საქართველოს მონაცემები, საქართველოს 2017 წლის მონაცემები გვაქვს. ამ მონაცემები დავესესვე ჩემ კოლეგას ლალიფ ხალაძეს, თუ გისმის, შემოგვიერთდა მივესალმები მასაც და აქ ხედავთ, რომ სოფლიო პოპულაციურ მონაცემებს ფეხდაფეხ მისდევს საშუალო ასაკი და ქალების ასაკი, როგორც წესი, ჭარბობს მამაკაცების საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობას და იგივე შეიძლება ითქვას მოსახლეობაზეც, პოპულაციაზეც ნახევარზე მეტი ქალთა პოპულაცია არის. მაგრამ საინტერესოა, რომ აი ჩვენ რა პოპულაციაზეც გვაქვს გათვლა ახლა. ის საკმაოდ ისეა წარმოდგენილი 40 წელზე მეტი ასაკის საერთო პოპულაციის 47%-ს თითქმის შეადგენს და 65 წელზე მეტი ასაკის თითქმის 15% გახლავთ. ახლა ქალის ცხოვრების პერიოდებს გადავხედოთ და აქაც გადანაწილებულია საერთოდ პროცენტულად შეიძლება მოძველებულია, მაგრამ დღეს ამ ტენდენციებს ინარჩუნებს გარკვეულწილად. ხედავთ, რომ პრე და პოსტმენოპაუზაში თითქმის 40%-ია ქალის ლამის თანაბარწილოვნად რეპროდუქციულ ასაკთან. ეხლა რა ხდება მომავალში და მე ამის ხსენება ასევე ყოველთვის მიყვარს, იმიტომ რომ 21 საუკუნე უამრავ შემოთავაზებას პირდება, მათ შორის დაბერების ეფექტურ თერაპიას და ძალიან მომწონს შემდეგი ფრაზა, რომ მისი ძირეული როლი სწორედ რეპროდუქციულ ასპექტებში. ანუ რეპროდუქცია, კვლავ-წარმოება ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით კი არა, უბრალოდ სისტემაზე ორიენტაციით. ძალიან ბევრი რამ არის სასქესო სტეროიდებზე დამოკიდებული და ამაში ვეცდები რომ დაგარწმუნოთ. მე რა შემდეგ შემომიერთდება ქალბატონი ნინო. ისევ ციფრები მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, რომელიც ქართულ პოპულაციის ციფრებს საკმაოდ ეხმიანება და ემთხვევა და 45 წელზე ზემოთ ყოველ მესამე ქალს რაიმე სიმპტომის სახით ასა თუ ის გამოვლინება აწუხებს, რომელიც თითქმის 85% ხდება 50 წლის შემდეგ. და რა თქმა უნდა, ეს აქვეითებს ცხოვრების ხარისხს და უკარგავს ადამიანს შრომის უნარს. ამდენად პრობლემა უკვე სოციალურ კონტექსტსაც იძენს ამ თვალსაზრისით. საინტერესოა მენოპაუზის საშუალო ხანგრძლივობა, რომელიც თითქმის 8 წელია, მაგრამ ხედავთ, რომ სხვადასხვა ეთნოთავისებურება სხვადასხვანაირია. ჩვენ სად ვართ? ახლა ასეთი სტატისტიკა ქართული ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ ალბათ თეთრკანიანებში ვტრიალებთ იქ, თუმცა ინდივიდუალური თავისებურებებიც არსებობს, შეიძლება ამაზე ნაკლებიც იყოს. მეტიც მე ვიცნობ ადამიანებს გვიან პოსტმენოპაუზამდე, რომელთაც აქვთ გარკვეულად მენოპაუზალური სიმპტომები, შენარჩული და შენარჩუნებული. რა არის ქალისთვის ასაკობრივი ცვლილებები? ძალიან ბევრი თვალსაზრისით უფრთხის ქალი ამას. პირველ რიგში ეს არის მენსტრუაციის შეწყვეტა. ქალისთვის მენსტრუაცია ახალგაზრდობასთან და ჯანმრთელობასთან ასოცირებული სიტუაცია. მეორე თვალსაზრისით ფერტილობის შეუძლებლობა. უკვე გარკვეული ასაკი 40-41 წლის შემდეგ მკვეთრად ქვეითდება და 38 წლიდან პრაქტიკულად ეს რეზერვული შესაძლებლობები ნახევრდება. ყავს ამ ასაკის კატეგორიის პაციენტები რეპროდუქციული, ვთქვათ, მოთხოვნილებებით და გეგმებით. საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ყავს. საბედნიეროდ, იმიტომ რომ კარგია ადამიანებმა იციან, რომ ვთქვათ, ყოველთვის შეიძლება ამაზე გათვლა და სურვილი თავისთავად იდეალურია და მშვენიერი, მაგრამ ყოველთვის შესაძლებლობა არ არის. ასე რომ აქ ვისარგებლებ კიდევ ერთხელ და ვეტყვი, ვისაც აქ ასეთი გეგმები ძალიან შორეულ კალათაში ნუ ჩააგდებს მას, რადგან ეს შეიძლება შემოგეპაროს წლები, რომ რაც არ უნდა კარგად გამოიყურებოდე ბიოლოგიურად, საკვერცხის საათი ამის საშუალებას ხანდახან არ იძლევა. ჰორმონული ცვლილებები, რომელიცაც მოსდევს ცხოვრებისეული, რაღაც ახალი სიმპტომების გაჩენა, რაც გაიძულებს უფრო მეტ ვიზიტაციას ექიმთან, სხეულის ცვლილებები, რაც ალბათ ქალისთვის ყველაზე რთული მისაღები და ასატანია და ამ პერიოდთან ასოცირებული სხვადასხვა მიმართულების და გეზის ავადობა. პერიოდიკა ძალიან შეესაბამება ხატოვნად ამ ფოთლებს, რასაც თქვენ ახლა ხედავთ. ჯერ კიდევ მწვანე პრემენოპაუზა შეიძლება გაგრძელდეს 5 წელი და მეტიც. ანუ ეს არის პერიოდი 40-ზევით,
როდესაც სარბიელიდან იწყებს უკვე სასქესო სტეროიდები კლებას და მასთან დაკავშირებული პრობლემებით შესაბამისად. პერიმენოპაუზა, ეს არის პერიოდი მენოპაუზის დადგომამდე, ანუ მოიცავს პრეპერიოდს და მენოპაუზიდან +2 წელი. პოსტმენოპაუზა, განსაკუთრებით კი გვიანი პოსტმენოპაუზა, როცა გავა 2-ზე მეტი წელი, უკვე რაღაცა მომიჯნავია დაბერებასთან და გვიანი მენოპაუზა გერონტოლოგიურ პერიოდსაც მოიცავს. ასე რომ ეს ნელ-ნელა შემოპარვადია თავისი წილის სიმპტომოკომპლექსი და სიტუაცია ახასიათებს კლინიკური, აქ კარგად არის ეს გარდამავალი პერიოდი და ზოგადად პერიოდიკა დახასიათებული, საშუალო ასაკი მენოპაუზის გახლავთ 51 წელი, თუმცა ის თუ შედგა მაგალითად 45 წლის შემდეგ ეს ინდივიდუალურად ვთქვათ გენეტიკურად განპირობებული თავისებურებების თვალსაზრისით არ არის არანაირად უცნაური და არც 54 და 55. ერთს ქვია ვთქვათ ადრეული და მეორეს ქვია გვიანი, მაგრამ სულ სხვა არის ნაადრევი, რომელიც 40 წლამდე ასაკში ვითარდება და დიახ ის გაცილებით უფრო მეტად გამოხატულია, მეტად შემაწუხებელია, რადგან ეს ემართება ახალგაზრდა ორგანიზმს. ეს იქნება ვთქვათ ნაადრევი განლევის სინდრომის სახით, აუტოიმუნურ პროცესებთან ასოცირებული თუ გარკვეულ ქირურგიულ ჩარევასთან ასოცირებული. და ეს ყველაფერი დამოკიდებულია, როდესაც ბიოლოგიურად ხდება ნელ-ნელა ფოთლის გაფრთხილება, ეს იწყება ჯერ ქალის სასქესო სტეროიდებიდან პროგესტერონის ნელ-ნელა დინამიური კლებით და მას უერთდება შემდგომ ესტროგენები. ასე რომ პრემენოპაუზაში ხშირად არის პროგესტერონ დეფიციტური სიტუაცია, რომელიც ამ ორი სასქესო სტეროიდის ორგანიზმში ბალანსიდან გამომდინარე გარკვეულ შედარებით ჰიპერესტროგენულ სიტუაციებს აყალიბებს და მასთან ასოცირებულ ეგრეთ წოდებულ გინეკოლოგიურ პრობლემებს. თუმცა ახლა ასეთი დახასიათება შორს წაგვიყვანს და ეს გარკვეულწილად ეს დღევანდელი ინტერესი ამაში არ გვაქვს. ანუ ესტროგენებისა და პროგესტერონის ბალანსი ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ამ პერიოდიკაში ირღვევა. ესტროგენებსა და ანდროგენებს, მამაკაცის სასქესო ჰორმონებსაც გარკვეული ბალანსი აქვს და ისიც ირღვევა, როდესაც ესტროგენები უკვე სარბიელიდან გადის, საკვერცხე აგრძელებს ანდროგენების გამომუშავებას და შედარებით იგი ჰიპერანდროგენია ყალიბდება, ასევე იცვლება გონადოტროპინების საპასუხოდ უკავშირისა და ანტიმიულერის ჰორმონი, ეს ვინც რეპროდუქტოლოგიასთან კავშირშია, იცის რომ საკვერცხის რეზერვულ შესაძლებლობებზე მიუთითებს და ისიც ერთ-ერთი მარკერი გახლავთ ასაკობრივი ინვოლუციური პროცესებისა. შესაბამისად ყალიბდება კლინიკური სინდრომები, პროგესტერონ დეფიციტური მდგომარეობა, ჰიპოესტროგენული მდგომარეობები, შედარებითი ჰიპერანდროგენია და ჰიპერინსულინემია. და ეს უკვე აყალიბებს ნოზოლოგიურ კონტექსტში პრემენსტრუაციულ სინდრომს, დისფორიას, შედარებით ჰიპერესტროგენულ მდგომარეობებს, ესტროგენ დეფიციტურ მდგომარეობას, მენოპაუზას და მასთან ასოცირებულ მეტაბოლურ დარღვევებს. თუმცა აი უკვე სხვანაირი ფერით არის მოცემული, რაზეც დღეს გვექნება საუბარი, ეს არის პრემენსტრუაციული დისფორია, რომელიც ასაკობრივ ყველა ასაკში შეიძლება ადამიანს დაემართოს, მაგრამ კონკრეტულად იმ ასაკში, რასაც ჩვენ დღეს განვიხილავთ, გაცილებით უფრო მძიმედ მიდის და ესტროგენ დეფიციტური მდგომარეობა და მასთან ასოცირებული კლინიკური ნიშნები. აი ამ სქელწვეთში მოვაქციეთ ეს ორი რამ. მენსტრუაციის წინა სინდრომი, რთული სიმპტომოკომპლექსი, ჯერ კიდევ გასული საუკუნის 90-იან წლებში 92 სხვადასხვა სიმპტომი შედიოდა. აღრიცხვული იყო რესტში, დღეს უკვე ის 126 აჭარბებს და ის ხასიათდება სხვადასხვა სახის ფსიქოპათოლოგიური, ვეგეტოსისწარღვოვანი, ენდოკრინულცვლითი გამოვლინებებით და მხოლოდ შეიძლება დაკვირვებული პაციენტის ან ექიმის წყალობით შედგეს მისი დიაგნოზი, ასე ვთქვათ, თუ ძალიან მძიმე ფორმით არ არის გამოხატული, ის ჩნდება მენსტრუაციამდე რამდენიმე დღით ადრე და ქრება მენსტრუაციის დადგომასთან ერთად. ქალების 45%
აი ამ დისფორიას უჩივის მენსტრუაციის წინა პერიოდში და 30%-ს კიდევ სხვა სახის სიმპტომები ახასიათებს. თუ ჩვენ გადავავლებთ თვალს კიდევ უფრო საინტერესო სტატისტიკას, ეხლა ის აქ არ მოვიყვანე, მაგრამ სიტყვიერად ვიტყვი, აღნიშნულია, რომ ქალების ესეთი მძიმე დანაშაულების ძალიან დიდი პროცენტი პრემენსტრუალურ პერიოდშია ჩადენილი, ტრანკვილიზატორების მოხმარების, თქვა, ძალიან მაღალი პროცენტი პრემენსტრუაციულ პერიოდშია, ასე რომ ძალიან ბევრი ნეგატიური კონტექსტი უკავშირდება ამ პერიოდს. რა არის ეს საერთოდ, რატომ ხდება? მაინც თავი და რატომ ლაპარაკობ ჯერ მე და ვთქვათ მერე სხვა, კიდევ ერთხელ უდიდესი პატივისცემისა, ვთქვათ მოდერატორობა არ გამომივიდა, ძალიან ბევრს ლაპარაკობ, მაგრამ ახლავე გადავწევ ნინოს სიტყვას. ეს არის ის დისბალანსი და დისმოდულაცია, რაც ხდება პროგესტერონსა და ესტროგენებს შორის. და ამ ფონზე პროგესტერონის რეცეფციის დარღვევა ცენტრალურ ნერვულ სისტემაში, იმიტომ რომ ალოპროგესტერონს თავისი მეტაბოლიზმი აქვს და ეს ირღვევა, შესაბამისად ეს აისახება ნეირომედიატორებზე, შესაბამისად ანდროგენების, კორტიკოსტეროიდების დისბალანსი ხდება, ხდება ჰიპერპროსტაგლანდინემია და ამდენად ყალიბდება უამრავი სიმპტომი, ზოგი ტიპიური და ზოგიც არატიპიური და ავნახოთ რა და რა ფორმები არსებობს, ნერვულ-ფსიქიური, ვეგეტოსის წარმოგვანი, შეშუპებითი, ცეფალგიური და ატიპიური სინდრომები. ეხლა აი სიმპტომების გაერთიანების და ესეთი ტაქსონომიის სახით არსებობს წყალმარილოვანი ფორმა, რადგან ირღვევა დისმოდულაცია, ნატრიეტენციული და ნატრიდიურეტული ეფექტები ირღვევა, შესაბამისად ყალიბდება. პერიფერიული შეშუპება, რის ხარჯზეც, ვთქვათ, ქსოვილოვანი სითხის ხარჯზე წონის მატება ხდება, სარძევე ჯირკვლების დაჭიმულობა და მასტოდინიის სხვადასხვა გამოვლინება, მეტეორიზმი, შარდის პარამეტრების ცვლილება, დიზურიული მოვლენები და სხვა და სხვა. სხვადასხვა სისტემებზე ორიენტირებული სიმპტომო კომპლექსი, გასტროინტესტინალური, მათ შორის აი მადის ცვალებადობა, ბევრი პაციენტი აღნიშნავს მას, გემოვნების ცვალებადობა, ეგრეთ წოდებული დერმადრომები, დერმატოპათიური სიმპტომები, კანზე გამოხატულება, ოსტეოართროპატიები და სხვა და სხვა და ის სიმპტომები, რომლებიც შეიძლება თავში ინიციაციაში მეთქვა, მაინც ბოლოსკენ, იმიტომ მოვიტოვე, რომ სიტყვა გადავწე, ნევროლოგიური სიმპტომატიკა, სხვადასხვა სახის ცეფალგია, მასთან ასოცირებული თავბრუსტობა და კოორდინაციის დარღვევა, სხვადასხვა ჰიპერესტეზიები, შეიძლება განვითარდეს ეპილეფსიის მსგავსი სიტუაცია და სიმპტომო კომპლექსი, ასთმური შეტევები, ვაზომოტორული რინიტი და სხვა და ნუ მათ შორის ფსიქოემოციური სხვადასხვა სახის გამოხატულება, ეგრეთ წოდებული დისფორია, რომელზეც არ ჩამოვთვლი, არ შევეხები და სიამოვნებით გადავცემ სიტყვას, ეს სურათი მიყვარს და ვნახოთ ახლა როგორ არის ფსიქიატრის თვალით დანახული პრემენსტრუაციული დისფორია და კიდევ ეს გასაღებიც, წარმატების გასაღები სწორედ ის არის, ამასაც არაერთხელ შეხვდებით ალბათ ამ პრეზენტაციაში, რომ გაითვალისწინოს სხვა ადამიანის, სხვა სპეციალისტის, კოლეგის აზრი და ვთქვათ, კომპლექსურ მკურნალობაში ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონო ნინო. ხმა ჩართეთ. აჰა, ოკეი. მე გამოვერთვები და თქვენ ჩაერთვეთ. კაპიტონ ნინო გესმით? კი ესმის, მაგრამ ხმა არა. აი ჩაირთო ქალბატონი ნინო. კაპიტონ ნინო გესმით ხო? იმედია ჩემი ხმა გესმით. ძალიან დიდი მადლობა ასეთი წარდგენისთვის. მართლაც 40+-ია, მე მგონი, მაკა რაც ერთმანეთს ვიცნობთ. ეს არ არის მართლაც პირველი შეხვედრა და ყოველთვის მხიბლავს ის საკითხი, როდესაც ნებისმიერი თემა, რომელიც მედიცინაში შემოდის, არ განიხილება ვიწრო დარგობრივ ჩარჩოებში. ჩემთვის, როგორც ფსიქიატრისთვის, ყოველთვის მნიშვნელოვანია აღმოვაჩინო ფსიქიატრის თანამონაწილეობა ამა თუ იმ საკითხის განხილვაში და
მით უმეტეს, როდესაც შეთანხმება არსებობს, რომ ჩვენ ადამიანს განვიხილავთ მხოლოდ ბიოლოგიურ ჭრილში არა, რომ ადამიანი ჩემთვის, თქვენთვის და ყველა წარმატებული ექიმისთვის და ზოგადად დარგებისთვის უნდა იყოს ბიოფსიქოსოციალური არსება. ამ შეთანხმებიდან გამომდინარე, სწორედ წარმოუდგენელია დავინახოთ 40+ მხოლოდ გინეკოლოგიურ ჭრილში, 40+ მხოლოდ ფსიქიატრიულ ჭრილში, მხოლოდ დარგების ინტერაქციის შედეგია ის დღევანდელი თუნდაც შეხვედრის საფუძველი, რომელიც მხოლოდ მაკას არ გაუჩნდა აზრად, მხოლოდ ნინოს არ გაუჩნდა აზრად, ეს არის პროგრესული მიდგომა საკითხის შესწავლისადმი. ეხლა მინდა გადავიდე ძირითად თემაზე და უკაცრავად, ხო ხედავთ ყველაფერს, არა? ჩანს, არა? ყველაფერი ჩანს. ზოგადად ქალი მართლაც რო ციკლური ცხოვრებით ცხოვრობს. მისი ციკლური ცხოვრება დგება მენსტრუალური ციკლის დაწყებიდან დამთავრებამდე. ეს არის მენოპაუზა. ცხოვრების განმავლობაშიც ძალიან ბევრი რამ ჩვენს ცხოვრებაში, ქალთა ცხოვრებაში, სწორედ აი ამ ციკლურობას უკავშირდება, რომელიც ინტენსიური ჰორმონალური გადაწყობების, რყევების პერიოდია და ყველაზე მეტად ამ პრობლემას სწორედ ჩვენი ემოციური, აფექტური სფერო პასუხობს. თქვენი ყურადღება დღეს მხოლოდ სამ საკითხზე შევაჩეროთ და თუ რატომ ავირჩიეთ ეს საკითხი, ამის შესახებ მაკამ უკვე ისაუბრა, ესაა პრემენსტრუალური სინდრომი, ესაა პრემენსტრუალური დისფორიული არსილობა და დეპრესია, რომელიც ჩვენი ცხოვრების თანამგზავრია და სამწუხაროდ ესეა. დეპრესია არის ქალთა ხვედრი, შეიძლება ასე ითქვას, უმეტესად ცალკეული დეპრესიული ეპიზოდი პრაქტიკულად ქალების საუბარია 40%-ზე ცხოვრების განმავლობაში ერთხელ მაინც ადამიანს აქვს ესეთი დეპრესიული სიმპტომატიკა, თუ დეპრესიული ეპიზოდი ღრმად არ განვითარდა, სრულად არ გაიშალა, მისი გარკვეული კლასტერული სიმპტომატიკა ადამიანის ცხოვრების განმავლობაში როგორც წესი აქვს. შემდეგ სლაიდზე მე შევეცადე წარმომედგინა სწორედ აი პრემენსტრუალური სინდრომის აი ეს რყევა, იგი ხასიათდება ფიზიკური და ემოციური სიმპტომების ფართო სპექტრით, რომელიც მიდის და მოდის ჩვენს ცხოვრებაში. ტიპურად ჩდება მენსტრუალური ციკლის დაწყებამდე 5-11 საშუალოდ 5-11 დღით ადრე და გრძელდება მენზესის პირველ დღეებამდე. მისი გამომწვევი მიზეზები დღემდე სრულად გააზრებული არ არის. მოგვიანებით მე ვიტყვი, რომ დღეს საუბარი უკვე გენეტიკურ გარკვეულ პრობლემებზე, თუმცა მე როგორც ფსიქიატრს მინდა ვისაუბრო ბიოლოგიურ, ფიზიოლოგიურ ფაქტორების გარდა სოციალურ და კულტურულ თავისებურებებზეც აღნიშნული პრობლემისა. გამომწვევი PMS-ის თქვენი ნებართვით გამოვიყენებ ასეთ ლათინურ ინგლისურენოვან აბრევიატურას, უფრო მარტივია. პრემენსტრუალური სინდრომის გამომწვევი მიზეზები, როგორც უკვე გითხარით, ერთმნიშვნელოვნად განსაზღვრული არ არის. დიახ, აქ მონაწილეობს ჰორმონები, რომელიც მენსტრუაციული ციკლის განმავლობაში ფლუქტუაციას განიცდიან, მაგრამ ეს ყოველთვის პროგნოზირებადია, რადგან ციკლი ყოველთვიურად მეორდება. სწორედ ამიტომ არის ძალიან კარგი, როდესაც დროულად მიმართავს ადამიანის სპეციალისტს, ან დაეყრდნობა თუნდაც იმ ოჯახის ექიმის რჩევას, რომელთანაც არსებული რეალობიდან გამომდინარე მას უფრო ხშირად აქვს ხოლმე ურთიერთობა. და პროფილაქტიკური მიდგომები ამ შემთხვევაში, PMS-ის შემთხვევაში, სწორედაც რომ გაცილებით უფრო კარგად არის გათვითცნობიერებული მედიკოსების მიერ. მეცნიერები თვლიან, რომ ესტროგენისა და პროგესტერონის ცვლილებები, რომელსაც ქალის სხეული ყოველთვიურად განიცდის მენსტრუალური ციკლის განმავლობაში, სწორედ ესაა დაკავშირებული PMS სიმპტომებთან. სწორედ აქედან გამომდინარე,
დღეს უკვე არის მტკიცებულებებზე დაფუძნებული მონაცემები, რომელიც გვეუბნება, რომ როდესაც ორსულობა დგება და როდესაც მენოპაუზა დგება, ამ შემთხვევაში ესეთი ჰორმონალური რყევები ქრება, მაგრამ ამავე დროს უკან იხევს პრემენსტრუალური სიმპტომატიკა, რომელზედაც მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებ. ტვინის ქიმია, მიყვარს ეს ფრაზა, რა ვქნა, იმიტომ რომ სწორედ აი ეს ესტროგენი და პროგესტერონი არის ის მასტიმულირებელი ჰორმონი, რომელიც ცვლის ნეიროტრანსმიტერების დონეს ჩვენს ცენტრალურ ნერვულ სისტემაში და რომელია ეს ცნობილია, რომ სწორედ სეროტონინი, რომელიც ნეიროტრანსმიტერია და გავლენას უპირატესად ახდენს შფოთვაზე, ემოციებზე და კვებით ქცევაზე, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი თემა, რომელზედაც ქავეტო მაკასთან ერთად, ჩვენს მაკასთან ერთად მე მქონდა შეხვედრა აი ტერაკოტას ფერებში ვიყავით გადაწყვეტილები, აი სწორედ აი ეს კვების ქცევაზე ესტროგენი განსაზღვრავს, რამდენი სეროტონინი უნდა გამომუშავდეს. აქვე მინდა შევნიშნო, რომ სეროტონინი, რომელიც წამყვანი ჰორმონი არის, სწორედ დეპრესიების შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში მე აი აქ ხაზს გავუსვა, რომ დეპრესიული ეპიზოდები ხანდახან 5-6 წლით წინ უსწრებს დემენციურ მდგომარეობასაც და აი სწორედ აქ არის ძაღლისთავი დამარხული. ჩვენ თუ დროულად და სწორად ამოვიცნობთ დეპრესიის სინდრომებს, სიმპტომოკომპლექსს, ჩვენ თუ დროულად ამოვიცნობთ და ვუმკურნალებთ დეპრესიას, დღეს უკვე მტკიცებულებები არსებობს, რომ გარკვეულად გადავაბადებთ, ან საერთოდ გადავწევთ ისეთი საშინელი და მძიმე პრობლემის დადგომას ჩვენ ცხოვრებაში, რასაც დემენცია ეწოდება. ამდენად, როდესაც ჩვენ საუბარია გვაქვს ესტროგენზე და ციკლის დროს სხეულში ესტროგენის დონეზე, ჩვენ საუბრობთ სეროტონინის დონის ცვლილებაზეც და სწორედ ამას უკავშირდება გუნებგანწყობის მერყეობა, შფოთვითი რადიკალის მატება სხვადასხვა პერიოდში, კერძოდ ოვულაციის შემდეგ ის იკლებს, წინა პერიოდში უფრო მეტად არის წარმოდგენილი და ასე შემდეგ. სხვა ნეიროტრანსმიტერები ძალიან მნიშვნელოვანია, გამა ამინოერბოს მჟავა. უმნიშვნელოვანესი ნეიროტრანსმიტერია, იმიტომ რომ სწორედ ის არის დაკავშირებული ოქსიტოცინთან ერთად სიმშვიდის განცდასთან. ამიტომ არის, როდესაც მაგალითად ადამიანს ვეხვევით ოქსიტოცინის გამოყოფა იწყება, გაემის აქტივობა კიდევ გარკვეულწილად აი ენდორფინებთან ერთად იგი გავლენას ახდენს ტკივილისა და სიამოვნების შეგრძნებებზე. ნორეპინეფრინი და ეპინეფრინი კი გავლენას უკვე თავისთავად განწყობაზეც კი ახდენს, მაგრამ გავიხსენოთ, რითი იწყება მენსტრუალური ციკლის დარღვევები. ძალიან ხშირად სულაც არ გვაქვს განწყობის დარღვევა, მაგრამ ხდება არტერიული წნევის მერყეობა, განსაკუთრებით პერიმენოპაუზის პერიოდში, გულისცემის სიხშირის ცვლილებები. ჩვენ ჯერ ბოლომდე კიდევ არ იცით, ჩვენ როცა ვსაუბრობ, საუბარი არ არის მხოლოდ ჩემზე და მაკაზე. აქ საუბარია ზოგადად იმ მეცნიერებზე, რომლებიც ამ თემაზე მუშაობენ. ჯერ კიდევ არ ვიცით ესტროგენისა და პროგესტერონის ზუსტი გავლენა ნეიროტრანსმიტერებზე, მაგრამ მკვლევარები დღეს თანხმდებიან იმ მომენტზე, რომ ყველაფერი ეს უკავშირდება ისევ და ისევ, ესე იგი, PMS. ამ თეორიას ამყარებს ისიც, რომ ქალები ხშირად სევდიანები და დათრგუნულები ხდებიან სწორედ მშობიარობის შემდეგ და სწორედ ეს არის გამშვები მექანიზმი მშობიარობის შემდგომი დეპრესიისა. ასევე დეპრესია და აი ესეთი დათრგუნულობა, სევდიანობა და სხვა სიმპტომატიკა, თუნდაც კვებითი ჩვევის დარღვევა, თუნდაც ძილის ციკლის დარღვევები სწორედ მაშინ იწყება, როცა ესტროგენის დონე მცირდება. პრემენსტრუალური სინდრომი, გავრცელებაზე რომ არ შევჩერდეთ, არ შეიძლება, სხვადასხვა კვლევებით ქალთა 75-დან 90%-ში დაახლოებით აი ამ ფანჯარაშია შვილოსნობის ასაკის ქალთა ის კოჰორტა, რომელიც პრემენსტრუალური სინდრომის ამა თუ იმ სიმპტომატიკას გრძნობს, ყოველ შემთხვევაში ორი სიმპტომი მაინც უნდა იყოს. რაც შეიძლება ხშირი, ის არის
25-დან 45 წლის ასაკში. მათ რისკის ჯგუფი არიან ისინი, ვისაც ერთი შვილი ჰყავთ. ოჯახურ ანამნეზში არის დეპრესია და ანამნეზში ასევე არის მშობიარობის შემდგომი დეპრესია ან რომელიმე აფექტური აშლილობა. სიმპტომები პრემენსტრუალური სინდრომის მწვავდება სწორედ 40 წლის ასაკის შემდეგ, როდესაც მენოპაუზაში გადასვლის პერიოდია და ყველა მათგანს, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ვთქვათ, რომ ეწყება ეგრეთ წოდებული ურთულესი პრობლემა, რომელსაც ეწოდება პრემენსტრუალური დისფორიული აშლილობა. დღეს დადგენილია, რომ პრემენსტრუალური დისფორიული აშლილობა არის შვილოსნობის ასაკის ქალთა მხოლოდ 5-დან 8%-ში და აბსოლუტურად ვეთანხმები მაკას იმ კონტექსტში, რომ სწორედ ეს არის ერთ-ერთი მძიმე დანაშაულებებთან კორელაციაში. არსებობს რამდენიმე ცნობილი ისტორია ამასთან დაკავშირებით, თუმცა ასე შორს წასვლა ნამდვილად არ არის საჭირო დღევანდელი ჩვენი შეხვედრის დროს. აფექტური სიმპტომები, რომელიც ჩვენ ამ დროს გვაქვს, ძირითადად ეს არის, როგორც ხედავთ, გაღიზიანება, სევდა, ეს არის როგორ ვთქვათ, აი გუნებგანწყობის მერყეობა, დაღლილობა, შეუსაბამო სიტუაციასთან შეუსაბამო დაღლილობა, ყურადღების ცუდი კონცენტრაცია, ამიტომაა გაემის პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანი, ძილის პრობლემები და საკვებისადმი გაძლიერებული ტოვა. მაკა ეხა შემისწორებს, რომ სპეციფიური საკვებისადმი გაძლიერებული ტოვა არის ამ შემთხვევაში. დიახ, პურფუნთუშეული, ტკბილეული და ასე შემდეგ. ამისგან დაზღვეული ნამდვილად არა ვარ. მაგრამ ფიზიკური სიმპტომებზე მე არ გავშევჩერდები, მაკამ ძალიან კარგად აღწერა სიმპტომები, კრამპები, მკერდის გამაგრება, აკნე, თავის ტკივილი, შებერილობა და ასე შემდეგ. ვნახოთ რა არის. ნახეთ, ქალთა დაახლოებით ნახევარს, ვისაც პრემენსტრუალური სინდრომი აქვს, ასევე ჯანმრთელობის ერთი თანხლები პრობლემა ახლავს. ეს შეიძლება იყოს ყველაზე ხშირად დეპრესია და შფოთვა. ეს არის მიალგიური ენცეფალომიელიტი და ქრონიკული დაღლილობის სინდრომი, რომელსაც ადგილი ჯერ კიდევ ბოლომდე კლასიფიკატორებში კარგად მომიჯნული არ აქვს, სიმპტომებს იღებს დღესაც კი ეს ქრონიკული დაღლილობის სინდრომი და ცდილობს რომ გაერთიანოს ეს ჰოლისტური მიდგომა იყოს, მედიცინის ერთიანი მიდგომა იყოს ამ პრობლემის მიმართ. ესაა შარდის ბუშტის ტკივილის სინდრომი, ასევე ამწვავებს არსებულ ასთმას, ალერგიას და შაკიკს, რომელიც არის ურთულესი პრობლემა და ძალიან კლასტერულ შაკიკებსაც, სხვათა შორის არა მხოლოდ ტიპურ შაკიკებს, არამედ კლასტერულ შაკიკს და ძალიან ხშირია მასთან ესე იგი გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის ასოცირება. რაც შეეხება ძალიან ბევრი ლიტერატურაა იმის შესახებ და ამის შესახებ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, რომ ამ ორ სინდრომს შორის ბანალურ, ნორმალურ, ხშირად ლიტერატურაში ასეთ შევხვდებით, ვინაიდან ეს ციკლთან არის მიბმული, ბანალურ PMS-სა და პრემენსტრუალ დისფორიულ დაავადებას აშლილობას შორის არის ძალიან დიდი სხვაობა. ფაქტიურად აქ არის საუბარი ის, რომ დიახ, ორივე შემთხვევაში ესაა ფიზიკური და ქცევითი სიმპტომების ჯგუფი, რომელიც მენსტრუალური ციკლის მეორე ნახევრის განმავლობაში ციკლურ სტილში გვხვდება, მეორდება, მაგრამ პრემენსტრუალური დისფორიული აშლილობა არის ურთულესი, უმძიმესი ფორმა იმ პრემენსტრუალური სინდრომისა, რომელსაც ჩვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, ქალთა 75-90%-ში ვაწყდებით. ქალთა უმრავლესობისთვის PMS-ი არის არასასიამოვნო, არასასურველი, მაგრამ ის მართვადია. ის რაც მე გითხარით, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ რაღაც პრობლემები გარკვეული ციკლურობით აღმოგვიცემდება, აუცილებლად დროულად უნდა მიმართოთ ადამიანს, რომელსაც აქვს იმის გამოცდილება მართვა გასწავლოთ, პრობლემის მართვა გასწავლოთ. მედიკამენტები სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვნად განსხვავდება PMDD-სა და PMS-ის დროს. ნახეთ, აქ არის მინერალები, მსუბუქი გამაყუჩებლები,
გარკვეული მოთმინება, რომელიც სწორედ ფსიქოლოგიური მხარდაჭერითაც შეიძლება იყოს დაძლეული, რასაც ჩვენ კოგნიტურ behavioral, ანუ ქცევით მენეჯმენტსაც, ქცევით თერაპიასაც უწოდებთ, ხშირად საკმარისია იმისთვის, რომ გაუმკლავდეთ ამ პრობლემებს. მაგრამ როცა ჩვენ საუბრობთ PMDD-ზე, ანუ პრემენსტრუალურ დისფორიულ აშლობაზე, ჩვენ ძალიან კი გავს ეს სიმპტომები ერთმანეთს, მაგრამ ხარისხობრივად ძალზე განსხვავებულია. ეს სიმპტომები იმდენად მძაფრია, რომ ქალი სამსახურს ანებებს თავს, ანუ ფაქტიურად ქალის ცხოვრება გაუსაძლისი ხდება. მაგრამ მინდა ესე ვთქვა, რომ ეს სადღაც მოსახლეობის 5-დან 8%-ია. არ არის ძალიან დიდი რიცხვი თითქოს, მაგრამ როდესაც ქალთა პოპულაციის 5-დან 8%-ია, მაგრამ თუ ჩვენ ვიტყვით, ეს არის გაუსაძლისი ცხოვრება და იწვევს ქალის ფუნქციონირების მკვეთრ მოსვლას, მათ შორის სამსახურისთვის თავის დანებება, ოჯახის დანგრევა და ძალიან ბევრი კრიმინალური აქტივობები და ასე შემდეგ. დღეს აი 2017 წელს გამოქვეყნდა სტატია, რომელშიც უკვე არის გარკვეული მტკიცებულებები, რომელიც გვეუბნება, რომ PMDD არის უჯრედული გენეტიკური უკმარისობა ჰორმონის ცვლილებების საპასუხოდ და უნდა განიხილებოდეს როგორც სერიოზული სამედიცინო მდგომარეობა. როგორ ვუმკლავდებით? აღმოჩნდა, რომ PMS სიმპტომი ძალიან გამოხატულია ცხოველთა სამყაროშიც. კიდე თქვენ ხედავთ ესეთი ძალიან სასაცილო კარიკატურული შეიძლება ითქვას სურათია, როდესაც ცხოველთა მეფეც კი, ცხოველთა დედოფლის აი ამ ძიმე პერიოდს კუთხეში მიყუჟული ხდება და წინააღმდეგობას არ უწევს მას. როგორ ვუმკლავდებით? როგორც აღმოჩნდა, აი სწორედ ორი სიტყვა მინდა ვთქვა ტერმინოლოგიაზე, აქ არის საინტერესო დისფორია. ტერმინი დისფორია განიმარტება, როგორც ხედავთ, ესა რთული გადასატანი, როგორც არაკომფორტული განწყობილება, როგორიცაა მოწყენილობა, შფოთვა, გამღიზიანებლობა, მოუსვენრობა. ეტიოლოგიურად ის არის საპირისპირო, ესე იგი, ცნება ეიფორიისა, ანუ დადებითი, ძალიან კარგი გუნებგანწყობისა და საინტერესოა, რომ სწორედ აი ეს დისფორია არის რისკის მატარებელი არა მარტო სუიციდური კონტექსტიდან გამომდინარე კონტექსტში, არამედ ჰომოციდის, მკვლელობების და როგორც აღნიშნეთ, გარკვეული კრიმინალური ქმედებების. ამდენად, რადგან ვიყენებთ დისფორიას, გულისხმობთ, რომ სწორედ PMDD-ს ახასიათებს გუნებგანწყობის მერყეობა, გაღიზიანებადობა, ბრაზი და სხვა სიმპტომები, რაც ორი კვირით წინ უსწრებს სწორედ ესე იგი მენზებს და სხვათა შორის აუცილებლად გავითვალისწინოთ. თუ ეს სიმპტომები არის იმდენად მწვავე, რომ გავლენა იქონიოს პიროვნების შრომით სოციალურ ფუნქციონირებაზე, ამ შემთხვევაში უნდა მიმართოთ სპეციალისტს. ეს არ შეიძლება დარჩეს ყურადღების მიღმა. ორიოდე სიტყვა მე აქ მაქვს სხვათა შორის დიაგნოზის ისტორიიდან, ეს არის ნახეთ, როგორ მიმდინარეობს ეს განვითარება. დიახ, ერთი პერიოდი ის იყო, როგორც კლასიკური ფსიქიატრიული დაუზუსტებელი დეპრესიული აშლობის ვარიანტში, განიხილებოდა DSM-4-ში, მაგრამ ერთი კრიტერიუმის დამატების შემდეგ უკვე მეოთხე გამოცემაში ადგილი დაიჭირა, როგორც არა მარტო დაუზუსტებელი დეპრესიული აშლობის ვარიანტზე, არამედ ცალკე გამოიყო საერთოდ 1998 წლიდან და ეს არაა მარტო ფსიქიატრის სამართავის სფერო. ხომ ეთანხმებით, ქალბატონო მაკა? ეს არის მდგომარეობა, რომელიც ნამდვილად უნდა მართოს ქალთა სპეციალისტმა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია. არათუ არ გეთანხმებით, უბრალოდ არათუ გეთანხმებით, არამედ პრეტენზიაც გვაქვს. დიახ, არა, პრეტენზია არ გინდათ, იმიტომ რომ მე ნამდვილად გეთანხმებით ამ საკითხში. იმიტომ აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ შვილოსნობის ასაკის ქალთა უმრავლესობას დიახ აქვს გარკვეული ემოციური და ფიზიკური სიმპტომები, მაგრამ დიაგნოზი უკვე პრემენსტრუალური, ესე იგი PMDD დისფორიული დარღვევა, ეს მხოლოდ
5-8%-ია გამართლებული აი ამ დიაგნოზის დასმა. თქვათ ახლა აი აქ ძალიან მოკლედ ვიტყვი. DSM-5-მა საერთოდ დაალაგა ბევრი რამ. მან შემოიტანა უკვე 7 კრიტერიუმი, ძალიან შორს წავიდოდით აქედან, მე უბრალოდ ეს გამოვიყენე იმისთვის, რომ აი ამ 7 კრიტერიუმიდან მხოლოდ 2 მაქვს წარმოდგენილი, უბრალოდ ერთი რაღაცისთვის, იმიტომ რომ სიმპტომთა 11 ჯგუფია გამოყოფილი და ამ სიმპტომთა 11 ჯგუფიდან პირველ 4-ში უნდა იყოს ერთ-ერთი სიმპტომი. დანარჩენები 4, ანუ სულ 5 სიმპტომი უნდა იყოს, რომ თქვენ ვთქვათ, რომ დიახ, აქ ქალთა ექიმიც მჭირდება და შეიძლება დამჭირდეს ფსიქიატრის მხარდაჭერა, უფრო რთული თუ წამოვიდა გამოვლინებები. ნახეთ, პირველი 4-ეული საფუძვლად მე 5-ს არ ჩავწერე, იმიტომ რომ გადავდიოდა ძალიან სხვა კვერცხზე და ამიტომ მინდა გამოვხატო რამდენიმე პირველ 4-ს დაუთმო უფრო მეტი ყურადღება. გამოხატული ემოციური მერყეობა. ან ისეთი მდგომარეობა, როდესაც სიტუაციისგან დამოუკიდებლად, მოულოდნელად შემოიჭრება ადამიანის განცდებში მოწყენილობა, ცრემლიანობა, ან აწეული მგრძნობელობა შენიშვნაზე, უარზე და ასე შემდეგ. თითქმის მუდმივი და დამახასიათებელი გამღიზიანებლობა, აი ბრაზის აფექტი, ან ინტერპერსონალური კონფლიქტები. მნიშვნელოვნად დაქვეითებული გუნებგანწყობა, უიმედობის განცდა, თვითდამცირების აზრები და მეოთხე კლასტერი, მეოთხე ჯგუფი ამ სიმპტომებისა, ესაა გამოხატული შფოთვა, დაძაბულობა, გამღიზიანებლობა და განცდა, რომ სადღაც ჩავარდება და ეს ჩავარდნის განცდა არ არის ლიტონის სიტყვები, თითქმის 35% ადამიანებისა, ვინც შფოთვით დეპრესიულ სინდრომის მატარებელია, ყველა აი ამ ცნებას, აი ასეთ განცდას, აი ასეთ აღწერას საკუთარი შეგრძნებებისა, სწორედ ამ ფრაზით, სადღაც ჩავარდნის განცდით აღწერს ხოლმე საკუთარ მდგომარეობას. ინტერესის დაქვეითება, ანუ ანჰედონია, ჩვეული საქმიანობიდან სიამოვნების მიღების უნარის დაკარგვა, ჩვეული საქმიანობის მიმართ, როგორიცაა გატაცებები, სამსახური, აი ესეთი ციკლური ხასიათით ჩავარდნები. 2 კვირა მაინტერესებს ჩემი კოლექციონერობა, 2 კვირა აღარ მაინტერესებს. 2 კვირა ვაცხობ ნამცხრებს, 2 კვირა არაფრის თავი არ მაქვს. ყურადღების კონცენტრაციის დარღვევის სუბიექტური შეგრძნება, მოდუნება, ადვილად დაღლა, ენერგიის გამოხატული დაქვეითება, მადის მნიშვნელოვანი ცვლილება, საკვების ჭარბი მიღება, ან სპეციფიკური მოთხოვნილებების გაჩენა, ძილიანობა, ჰიპერსომნია ან უძილობა, სუბიექტური შეგრძნობა, რომ ძალიან გადატვირთულია და ყველაფერი ხელიდან უძვრება, ანუ ვეღარ აკონტროლებს. აი ესეც ძალიან შემაწუხებელია კონკრეტული ერთი ადამიანისთვის. მით უმეტეს თუ ეს ადამიანი ცხოვრების განმავლობაში ყოველთვის პერფექციონისტი იყო, სრულყოფილებისკენ ისწრაფვოდა, ყოველთვის ცდილობდა რომ სადავეები აეღო ხელში. უძვრება ხელიდან სადავეები. სხვა ფიზიკური სიმპტომებზე აღარ შევჩერდები, იმიტომ რომ ეს არის სუფთა ისეთი ფიზიკური სიმპტომები, რომელსაც გავტომა, მაკამ უკვე ისაუბრა. რისკ ფაქტორები PMDD-ს არის პრინციპში თითქმის იგივე, ანამნეზში ღრმა დეპრესია, ოჯახურ ანამნეზში ემოციური სფეროს დადასტურებული ასულობები, პრემენსტრუალურად დეპრესია, დეპრესიული სიმპტომატიკა, აი PMS სიმპტომატიკა შეიძლება გადავიდეს PMDD-ში, აი ამის თქმა მინდა. გუნებგანწყობის მერყეობა პრემენსტრუალურად, ანამნეზში სექსუალური ძალადობა, ეს ძალიან ნიშანდობლივია და ზოგადად ოჯახური ძალადობა წარსულში ან მიმდინარედ. ხა, დიაგნოსტირება, ეცით ანამნეზში ზოგადად აუცილებლად უნდა მივაქციოთ კიდევ რას საკითხი, რომ ესა ყურადღება. მე მაინც მგონია, რომ აი ამ დროს პრეციპიტანტების ყურადღების მიქცევას აქვს ძალიან, ანუ გამამწვავებლების ყურადღება უნდა მივაქციოთ. დღეს მაგალითად ქალთა შორის მე დავიჭირე რამდენიმე შემთხვევა, ანალოგიური ჩივილები არის და ის პროვოცირდება
ალკოჰოლის მიღების და მარიხუანას მოწევის, რომელიც თითქოს აი უფრო ლეგალურად და უფრო თამამად გეუბნებიან ექიმს, რომ ისინი იყენებენ მაგალითად მარიხუანას, იმიტომ რომ პრემენსტრუალურად შფოთვა ჰქონდა და მერე გადადის უკვე სიმპტომები მძიმდება და PMDD-მდე მიდის, დისფორიამდე მიდის. ხა დიაგნოზის დროს, რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის ერთ შეხვედრაზე დაისვას დიაგნოზი. მაკა დამეთანხმება, რომ ამისთვის საჭიროა სპეციფიური დღიური, რომელიც დაახლოებით აი ასეთ სახეს ატარებს, როდესაც ჩვენ ვუხსნით ქალბატონს, რომ როგორ მოახდინოს ამ დღიურში თავისი ციკლისთვის დამახასიათებელი სიმპტომების ჩაწერა და მათი მონიშნა. აი აქ შეხედეთ წერტილით თუ მსუბუქია, საშუალო თუ არის ეს ნახევარი, უჯრა ნახევრამდე იჭრება და თუ მწვავე არის ძალიან, იმიტომ რომ ეს სუბიექტური შეგრძნებები, ვერც ერთი ექიმი ყოველდღიურად ვერ შეამოწმებს პაციენტს, ამიტომ აქ ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია სწავლების პროცესზე და სამედიცინო ცნობიერების ამაღლებაზე. სწორედ აი ორი ერთმანეთის მიმდევრული თვის განმავლობაში ყოველდღიურად უნდა შეფასდეს სიმპტომები და რატომ არის ეს კარგი. მე როგორც ფსიქიატრს ასევე მაქვს ძალიან კარგი გაიდლაინები ამის შესახებ წაკითხული და პრაქტიკაშიც რო ვიყენებ, ხედავ რომ კარგია. თუ მაგალითად ქალი მოდის და ჯერ არ იცი დიაგნოზი, 2 თვე აძლევ უბრალოდ სიმპტომურ რაღაც მკურნალობას და რა თქმა უნდა გინეკოლოგთან ერთად აფასებ მდგომარეობას და ასე შემდეგ, მაგრამ მაგალითად ერთ-ერთი საშუალება არის ანტიდეპრესანტი იყოს გამოყენებული PMDD-ის შემთხვევაში და სხვათა შორის PMS-ის შემთხვევაშიც ამ ციკლების შესწავლის მერე თქვენ მიიღებთ გადაწყვეტილებას დიაგნოზი რა იქნება, მაგრამ რა არის საინტერესო? აღმოჩნდა, რომ მაგალითად თანამედროვე ანტიდეპრესანტების მიღება, როდესაც დასმული გაქვს დიაგნოზი, შეგიძლია გააკეთო შემდეგი ტიპით. დაახლოებით 2 თვის მანძილზე, ანუ 8 კვირა, ქალი გყავდეს დიაგნოზის დასმის შემდეგ რომელიმე ანტიდეპრესანტზე და შემდეგ მოხსნა ანტიდეპრესანტი და მენსტრუაციამდე 10 დღით ადრე, 1 კვირით ადრე დაიწყო იგივე ანტიდეპრესანტის მიღება. ეს არის ერთ-ერთი სტრატეგია, რომელიც ძალიან კარგი არის თუ ძალიან მძიმე არის და ძალიან შემაწუხებელი PMS სიმპტომატიკა. გადავიდეთ ახლა ცნობილია ფაქტორები. ეს ჩემი კომპეტენცია იმდენად არ არის, რამდენადაც ამის შესახებ, აი ძალიან ბევრი იცით თქვენს, ყველა იმ ქალმაც, რომელიც დაუშვათ დღეს ჩვენს დიალოგს, ჩვენს მოხსენებებს ისმენ. ესაა ძილის ჰიგიენა. ძილის გარეშე და ძილი უნდა იყოს ხარისხიანი და ძილის ჰიგიენას არ ჭირდება აუცილებლად მედიკამენტური ინტერვენცია. ესაა ვარჯიში, ესაა სინათლით თერაპია. მე ამ წუთში არ მაქვს შესაძლებლობა გაჩვენოთ პატარა პორტატული სინათლის თერაპიის აპარატი, რომელიც მაგალითად ჩრდილოეთის ქვეყნებში ყველა ოჯახში აქვს და საკმარისია დილით, ესე იგი სამსახურში წასვლამდე ცოტა ხნით ადრე მიიღოთ, აი სადღაც საუზმე მიიღოთ ამ სინათლით თერაპიის ფონზე და შემდეგ კიდევ ძალზე მნიშვნელოვანია დიეტა, ვიტამინები, მინერალები, დიურეტიკების შეშუპების ასაცილებლად, პროსტაგლანდინების ინჰიბიტორები, ანტიდეპრესანტები, როგორც უკვე გითხარით, ყოველდღიურად ან სიმპტომურ დღეებში, ბოლო დროს გარკვეულწილად გამოიყენება, იცით, აი ესა კონსენსუსის ჯგუფის მონაცემები, რომელიც საუბრობს ამავე დროს დაუმატეს ანტიკონვულსანტების გამოყენება, ბენზოდიაზეპინები, რაზედაც მაკამ უკვე ისაუბრა, უკაცრავად. მაგრამ ბენზოდიაზეპინები არის 2 სახის.
ერთი ის ალპრაზოლამი, რომელიც ყველაზე ხშირად გამოყენებადია, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, თუ ამ პრეპარატს დანიშნავთ, რისკი იმისა, რომ დამოკიდებული გახდეს ქალბატონი ამ პრეპარატზე ძალიან მაღალია. ამიტომ თუ მაგალითად ტრანკვილიზაცია გჭირდება, ალბათ ჩვენი უპირატესობა უნდა მივცეთ არაბენზოდიაზეპინურ ანქსიოლიზურ საშუალებებს, რომელიც დღეს უკვე საქართველოს ბაზარზეც იშოვება. თუმცა პირველი არჩევანის და აუცილებელი გასაკეთებელი არის ვიტამინ B6-ის და ზოგადად ვიტამინ E-ს, ანუ ტოკოფეროლის გამოყენება, დიეტური დანამატები, ამის შესახებ მოგვიანებით კიდევ შევჩერდებით და ასე შემდეგ. ეს ფრაზა ძალიან მიჭირს ესე თქვენი საინტერესო ადგილას შეჩერება. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ კი, ვინც ონლაინ გვისმენს, ჩვენ შეგვიძლია ეს ღამემდე გავაგრძელოთ, მაგრამ ჩვენი მოდერატორები, ვინც სახლში არიან წასასვლელი, ძალიან დიდ დროს არ ყვობენ, ასე რომ რაღაცაერად მივეცადაგოთ. კარგი? მაშინ მე რამდენიმე სლაიდი ჩა, ესა მაშინ ძალიან ბევრს არ ვისაუბრებ. ვიტყვი იმას, რომ კარლ გუსტავ იუნგმა ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში 40 წლის ასაკის შემდეგ ადამიანების მდგომარეობას უწოდა ცხოვრების შუადღე და ეს არის შუახნის ასაკის კრიზისი, რაც იწყება მოზარდობის კრიზისის მსგავსად, რადგან თავს იჩენს ჰორმონული ძვრები, იცვლება სხეულის ფორმები და ჩნდება ახალი ფსიქოსოციალური გამოწვევები. როგორც აღმოჩნდა, ამ პერიოდის ძირითადი ნიშანი არის სწორედ ის პიროვნული არასტაბილურობა და იდენტობის კონფლიქტი, როდესაც ქალს უჩნდება ძალიან ბევრი პრობლემა. პირველი და უმთავრესი არის ის, რომ პიროვნულ დონეზე მას ახალი ფუნქციები ემატება, მაგალითად მოხუცი მშობლების მოვლა. ზრუნვა ცარიელი ბუდის სინდრომი, როდესაც გაფრინდებიან ეს ჩვენი შვილები და რაღაც უკვე ორი ადამიანი ვრჩებით ერთმანეთთან, რომლებიც ერთმანეთს უკვე ვეღარ უგებთ. იმიტომ რომ მას არ ესმის შენ რა ინტერესები გაქვს, შენ არ გესმის მას რა ინტერესები აქვს და ამიტომ აი ეს წონასწორობის დარღვევა ძალიან ნიშანდობლივია ამ პერიოდში. სწორედ ესაა ცხოვრების შუადღე, რაზედაც უკვე ვთქვით, რომ 40-დან 44 წლის ასაკის ქალებში სწორედ ყველაზე მაღალია, 5-ჯერ მაღალია დეპრესიის მაჩვენებლები, ვიდრე ახალგაზრდებში. და აი აქ დავასრულებ ძალიან მალე გადავალ ორ მედიკამენტზე და უფრო სწორედ არა მედიკამენტზე, არამედ ბიოლოგიურ დანამატზე. ეს არის ის, რომ ქალები ქალებს ამ დროს სოციუმი, რაზედაც ვისაუბრეთ, უყენებს მოთხოვნას, რომ ერთდროულად იყვნენ მარჩენალებიც, მომლელებიც და ამავე დროს იყვნენ სილამაზის დედოფლები. აი ეს კონცეფცია არის ძალიან რთული აღსაქმელი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც შენ ესტროგენი აღარ გიწყობს ხელს, რომ სეროტონინი საკმარისი რაოდენობით გქონდეს ორგანიზმში. სწორედ პერიოდშია ყველაზე რთული სიმპტომები, სევდა, მწუხარება, გადაღლა, შფოთვა, რომელიც ხანგრძლივი პერიოდის 20 წელიც კი შეიძლება შენარჩუნდეს და მხოლოდ რაღაცა პერიოდის მერე უკვე აი მაინც გადაილახოს, რა თქმა უნდა. ინოვაციური მკურნალობის შექმნილი მაგნიუმი, ანუ ბიოელექტრადირექტი. მინდა გითხრათ, რომ მაგნეზიის დეფიციტის მიზნები აქ თქვენ ხედავთ, რომ ეს არის საჭიროება მატულობს მას მერე, რაც სტრესებში ადამიანი და სხვა არაფერი არ არის, თუ არა აი ეს პერიოდი, როდესაც შენ რამდენიმე ინსტრუქცია მოგდის, იყავი კარგი დედა, იყავი კარგი შვილი, იყავი, აკეთე, ბევრი ფასეტი გაქვს დასაჭერი და თან სილამაზის დედოფალი. აი ამ დროს, აი ამ სტრესულ ვითარებაში დამხმარე შეიძლება იყოს სწორედ აი ეს მომენტი. სტრესი თუ სპორტია და ვარჯიშობთ, აი ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. და კიდევ მაგნიუმის დეფიციტის სიმპტომები ძალიან ბევრია. ის სიმპტომებია, რასაც ჩვენ ვაწყდებით PMS-ის დროს, ესაა კრამპი, კუნთების დაძაბულობა, დაბუჟება და გახევება ხელებსა და ფეხებში, მოусვენრობა, სტრესისადმი მაღალი მგრძნობელობა, დაღლილობა, თავის ტკივილი, ძილის დარღვევა და ასე შემდეგ. რაც მთავარია კარდიოვასკულარული სიმპტომატიკა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. გამოყენების არეალი ძალიან ფართოა. ესაა კუნთოვანი კრამპები,
პრობლემები. ესაა სტრესი და ძილის ხარისხი. სხვათა შორის პირადი გამოცდილება პაციენტებიდან სწორედ მეუბნება, რომ თვითონ პოულობენ ხანდახან აი ამ დადებით ზემოქმედებას ძილის ხარისხზე მაგნიუმისა. კარდიოვასკულური დაავადებები, ესაა დიაბეტი მეორე ტიპის, ტიპი 2, შაკიკის შემთხვევა და ამ პრეპარატის შესახებ, რა თქმა უნდა, მე მგონი მოსახლეობა ინფორმირებულია, ესაა როგორც ჩუშხუნააბების სახით, ასევე ეს არის თვითონ ესეთი პაკეტებში არსებული რაღაც ჩაყრილი ესეთი ფხვნილი და ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ისა ვინაიდან ჩვენ ამ პერიოდზე ვსაუბრობთ როგორც კრიზისზე, ამიტომ კიდევ დავიწყეთ ზევნა და ალპეფარმას დახმარებით ვიპოვეთ კიდევ ფიტოადაპტოგენი დოპინგის ალტერნატივის მატარებელიც კი არის, ეს არის ვიტანგო, რომელიც ერთ-ერთი ძლიერი ადაპტოგენი როზეულა ვარდისფერი როზეულას ნაწარმია და 2005 წელს იგი მსოფლიო ორგანიზაციამ აღიარა როგორც გადაჭარბებული გონებრივი და ფიზიკური შრომით გამოწვეული სტრესის და დაღლილობის საპროფილაქტიკო და აღდგენის საშუალება. მე არ მინდა თქვენი ყურადღება ძალიან გავფანტო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სწორედ ეს არის ის საშუალება, რომელიც ორგანიზმს ეხმარება ახალ სიტუაციასთან, ახალ განსაცდელთან, ანუ კრიზისის მდგომარეობასთან ადაპტაციაში. დაძაბულობა, დაღლილობა, გამოფიტვა, დაქანცულობა. ყველა ის სიმპტომი, რომელიც წამლისაგან, რომელიც ჩვენ, როდესაც ეს გვაქვს, სწორედ ამიტომ ვიღებთ მედიკამენტს, სწორედ ამისთვის არის კარგი ეს პრეპარატი, რომელიც ენერგიას მატებს სიმშვიდებს და აი ეს ჯამი, აი ამ ორი დადებითი კომპონენტის სწორედ წარმოადგენს მცენარეულ საშუალებას, რომელსაც ვიტანგო ჰქვია. სტრესის ორმაგი მოქმედება ის მუშაობს რა ენერგეტიკულ მეტაბოლიზმზე და აკეთებს ენერგიის ჭარბად წარმოქმნას, ამავე დროს იგი სტრესის ჰორმონს გარკვეულწილად თრგუნავს და კონტროლს ახერხებს ადამიანი უფრო მარტივად მღელვარების, გაღიზიანებადობის, დაძაბულობის მოხსნას და ასე შემდეგ. და მე მინდა რამდენიმე evidence based მტკიცებულებებზე დაფუძნებული კვლევა გაჩვენოთ. ესაა ვიტანგოს ერთჯერადი გამოყენების ეფექტურობა შემოწმებულია ახალგაზრდა კურსანტებში, რომლებიც ამბობენ, რომ დიახ, იგი თავიდან გვაცილებს გონებრივი შრომის უნარის გაუარესებას ღამის მორიგეობის შემდეგ. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ანალოგიური კვლევები ჩატარებულია სამედიცინო პერსონალშიც და აი სხვათა შორის ესეც გამოცდების მაჩვენებელი უმჯობესდება, როდესაც 20 დღიანი მკურნალობისას ერთჯერად მიღებაზე დილის საათებში ვიტანგოსი ესე იგი უკეთესი მაჩვენებელი ჰქონდა იმათ რა ქვია ჩვენს საყვარელ სტუდენტებს და ღამის მორიგეობის დროს აი ესეც ასევე ნახეთ გონებრივი შრომის უნარიანობის მნიშვნელოვანი მატება და რომელიც სპეციფიური კვლევებით არის დადასტურებული. ასევე აი ესეთი სტრესული გამოფიტვის შემთხვევებში, სტრესთან დაკავშირებული დაღლილობისა და გამოფიტვის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი გაუმჯობესება. მიღების წესი ძალიან ბანალურია, დღეში 2 აბი, დღის პირველ ნახევარში უპრიანია მივიღოთ სადილამდე ან საუზმემდე, ნახევარი საათით ადრე. ძალიან მნიშვნელოვანია მისი მიღება, თუ გვაქვს ინტენსიური ვარჯიშის დრო, გამოყოფილი, ინტენსიური ვარჯიშისთვის გვაქვს დრო გამოყოფილი და თუ ასეთი ინტენსიურად ვარჯიშობთ, მაშინ 3 კვირა მიღება, 1 კვირა შესვენება, რომ მუდმივად ATF-ის წარმოქმნა არ ხდებოდეს რაღაც ჩვენი ორგანიზმის რესურსებიც რომ გავითვალისწინოთ. და სხვათა შორის მე მინდოდა აი ზუსტად 2 წუთიანი ის არის თუ მექნება საშუალება თუ მოცემს 2 წუთიანი ეს არის ვიდეო მომცეს საშუალებას მე მგონი მე არ ვიცი ხმა ისმის თუ არა აი ზუსტად რაც წუთებში გავივლით ჩვენ აი ამ ისტორიას რომელიც ხალს
ой, რასაც გამეკცე. არის სწორედ ის, რომ აი სულ რაღაც 20 წუთში გავიარეთ ის ურთულესი პერიოდი, რაც ჩვენი ჯანმრთელობასთან ასოცირებული პერიოდია, უბრალოდ მისი მართვა ნამდვილად შეიძლება მინერალებისა და მცენარეული საშუალებების გზით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ვისარგებლეთ თქვენი კეთილგანწყობით და ალპემპლანტის კეთილგანწყობით. კარგით, თუ 1 წუთით დამაბრუნებთ ჩემ გამაგოთან თქვენ გააზიარეთ თქვენს პრეზენტაციას. იუბილარი ქალბატონი ეკა ილურიძე, რომელსაც კომპანიის სახელით და ასევე სპიკერების სახელითაც ვლოცავთ დაბადების დღეს. წარმატება, ჯანმრთელობა, პლუსის სემინარის, რა თქმა უნდა, ამ პერიოდის ძალიან ლაღად და ბედნიერად გადალახვა. მადლობა. მე ვისარგებლებ სულ რაღაცა დარჩენილი წუთებით და ჩემ დასამწუხაროდ შეიძლება მეორადი ჩართვა ვეღარ გავაკეთოთ, თქვათ, კლიმაკტერიულ პერიოდთან დაკავშირებით, მაგრამ იმდენად მსგავსია, დისფორიის მსგავსია ის თანხლები, ფსიქონევროლოგიური სიმპტომატიკა, რომ ვფიქრობ, რომ არ გაგვიჭირდება, რომ უცებ გავიაროთ, განსაკუთრებით იმ აუდიტორიასთან, ვინც გვისმენს და ოღონდ აქ დავძენ, რომ ჩვენ უნდა განვასხვაოთ კლიმაკტერიული პერიოდი, ის რასაც ვერ გამოტოვებ, რომელიც დადგება თავის ცვლილებებთან ერთად, მაგრამ შეიძლება ამ პერიოდში შედგეს მძიმე სიმპტომო კომპლექსი კლიმაკტერიული სინდრომი, რომელსაც ძალიან ბევრი გასაღები აქვს, გარდა იმისა, რომ მემკვიდრეობითობა თამაშობს როლს და წამყვანი რაც არის ჰიპოესტროგენია, სომატური დაავადებების თანხლება და სხვადასხვა ეკოლოგიური სტრესორები, რომლითაც გაჯერებულია ჩვენი ყოველდღიურობა. ესეც ცნობილია, რომ ქალების 80%-ზე ესაჭიროება ესა თუ ის სამედიცინო დახმარება მხოლოდ 10 ახერხებს. მეც და ალბათ ქალბატონი ნინოც არაერთხელ ახსენებს, რომ ამ სიმპტომების და გამო ქალებმა უფრო დაიწყეს ექიმთან მომართვიანობა, რაც ძალიან მისასალმებელია და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ქალს სურს, რომ ნებისმიერ პერიოდში თავი იგრძნოს ჯანმრთელად, შრომისუნარიანად და სასურველად. აღარ შევჩერდები ესტროგენების დეფიციტი, იგივე ნეიროტრანსმიტერებს, თვითონ ნერვულ სტრუქტურებს, სინაფსურ კავშირებს, ნეირონულ პროცესებს რას უშვება, იმიტომ რომ აქაც კოლაგენია, აქაც ელასტინია და ესეც დამოკიდებულია მასზე და იმ სიმპტომებზე, რომელიც ამ დროს ვითარდება, მაგრამ ჩამოთვლით ალბათ ჩამოთვლი და ალბათ ნინო შემომიერთდება, რომ ის რაზეც ვისაუბრეთ, სრულიად წარმატებით შეიძლება განვითარდეს. მე ალბათ ეხლა ლოგიკური კითხვა გამიჩნდა, რომ მას ვისაც აქვს პერიმენოპაუზაში, პრემენოპაუზაში დისფორიული მძიმე სინდრომი, შესაძლებელია იმას მენოპაუზალური პერიოდით საკმაოდ მძიმედ წარემართოს და ალბათ რაღაცა კორელაციები არსებობს. მათ შორის აღზნება, უძილობა, ძილის ხარისხის დაქვეითება, შრომისუნარის, თქვენ ახსენეთ ცარიელი ბუდის სინდრომი, ეს საქართველოში ცოტა იშვიათობაა, ცარიელი ბუდე იშვიათად არის ხოლმე, მაგრამ ეს მართლად მე ჩემ ტყავზე განვიცადე ახლა მაგალითად შვილების წასვლა-წამოსვლასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა ფუნქციონალური როლის კარგვა და ეს მართლაც სასიამოვნო არ გახლავთ, უნებგანწყობის დადგუნვა, ნიჰილიზმი, ეგრეთ წოდებული სოციალური იზოლაცია, გარკვეული პიროვნებათა შორის კავშირების დარღვევა, ზოგჯერ სუიციდის მიმართ მიდრეკილება და ასე შემდეგ. ეს ასაკი არის ძალიან არადოქსული. ერთის მხრივ კოგნიტიური შესაძლებლობები ვთქვით, რომ ქვიშეგნოვების ხანაა, ხო, ბრძენდები გარკვეულწილად.
მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება რაღაცა კოგნიციური პრობლემებით შემოგეპაროს და სწორედ ბრძანეთ თქვენ რომ იქ სადაც დეპრესიაა, დემენცია ასეთ კატეგორიაში უფრო ხშირად ვითარდება და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ასაკობრივი ჯგუფისთვის. და აქ უკვე ფსიქიატრის თვალით დანახვის უბრალოდ ვეღარ გაძლევთ ქალბატონო ნინო დროის გამო სადავეებს. მე ამ სურათით მინდოდა მეთქვა რომ ეს დაუსრულებელი საკითხია და მე გარკვეულწილად ამ საკითხში და ამ ასაკობრივ ჯგუფში ვაპირებდი პირველი სკრიპტის დათმობის პოზიციებს და წარმატების გასაღებით დიახ თანამშრომლობაშია და ეს ჩვენ ძალიან კარგად გამოგვდის და რატომ ვისაუბრეთ ქალებზე ამდენი და ეს ძირძველი ლინგვისტური კავშირი ჰისტეროს ლათინური დასახელება საშვილოსნოში და ჰისტერია მგონი ფუძე ერთი აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი რომ არ ვივიწყებ მამაკაცებს და ჩვენ შემდგომ ჩართვებში გვექნება მამაკაცებზეც საუბარი, რადგან ტვინს აქვს გენდერული სხვაობები და ტვინზე და სასქესო ჰორმონებზე უამრავი რამ არის დამოკიდებული. სოციალური აქტივობა, ურთიერთობის ფორმები, სექსთან დამოკიდებულება, სიყვარული, ინტუიცია, თვითშეფასება, ლიდერობა ძალიან საინტერესო საკითხია და ვფიქრობ ამაზეც იქნებ ცალკე შევიკრიბოთ. ამ დასახელებით არის ფსიქიატრიული გერონტოლოგია თუ გერონტოლოგიური ფსიქიატრია. ალბათ არის და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენთან შეიძლება ეს საკითხი ცოტა მოისუსტებს და უფრო მეტ ყურადღებას ითხოვს. ასე რომ მე შევეცდები ახლა აი ესე ლაკონური ფინალით დაგემშვიდობოთ. ალპენფარმას დიდი მადლობა, ჩვენ გავაგრძელეთ ეს ინტერდისციპლინარული ასე ვთქვათ ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციულ კლინიკასთან არსებული გინეკოლოგიურ ენდოკრინოლოგების ასოციაციის წამოწყება და კიდევ მრავალი ესეთი შეხვედრა გვექნება. დიდი მადლობა ნინოს, რომ მომეწით აქ 1 საათიანი თანამშრომლობის შესაძლებლობა. ქალბატონი ნინოც ჩავთოთ, რომ დავემშვიდობოთ ერთმანეთს. ხმარა ხო. ხო. ქალბატონი ნინო გესმით? ეხლა მესმის კი, ეხლა ჩართული ვარ. მადლობა ყველას, აუდიტორიას, ალპენფარმას და ჩემს მაკას. გაიხარებ. მაინც არ მეგონა რომ ახსენებდი და გაყიდდი ჩვენ ასაკს, რომ ჩვენ გვაკავშირებს 40+. ужас. არა. დიდი მადლობა. ყველაზე კომფორტული ასაკია მაკა, უნდა უთხრათ. ესეთია სლოგანიც. ასაკი უპირატესობაა. მართლაც ნუ შეგეშინდებათ, იმიტომ რომ ასაკი ბევრი ნიშნის მიხედვით უპირატესობა, თუნდაც პრობლემებთან გამკრავლების თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა სპიკერებს. მადლობა თქვენ. ქალბატონ ნინოს, დიდი მადლობა აუდიტორიას. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი აუდიტორიის რაოდენობა 100 პერსონამდე ავიდა. უფრო ჩვენი ზუმი ამ შემთხვევაში მეც ვეღარ იტევ, ჩვენი პლატფორმა, ჩვენ მქონდა 100 კაციანი პლატფორმა ნაკედი და შესაბამისად ზუსტად აუდიტორიაც ამ რაოდენობაზე გავთვალეთ. თითოეულ ექიმს მადლობა, ვინც ისმენდა თქვენს ვებინარს და ასევე ალპენფარმას ვებინარს. მე უბრალოდ მინდა განვაცხადო ექიმების საყურადღებოდ ის, რომ ამ ეტაპზე როგორც PSP-ს, ასევე ავერსის აფთიაქო ქსელში გვაქვს აქცია კლიმატოპონს დამატებული ბიოლექტრას აღჭურვად. მე მგონი ყველა თქვენი პაციენტი, ვინც ამ ასაკშია და ვინც საჭიროებს კლიმატოპონს, მოხარული იქნება მისი შეძენისას, რომ საჭურვად მიიღოს ბიოლექტრას PSP-ს და ავერსის ქსელში. გემშვიდობებით, როგორც ქალბატონმა მაკამ დაანონსა, ჩვენ ამ შეხვედრებს გავაგრძელებთ და მე მგონი ვინცებთ არა მარტო ტრილოგიის, არამედ მრავალოგიის ხასიათს. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა, გემშვიდობებით. ეს მინდა რომ მადლობა გადაუხადო, რადგანაც ჩვენი აუდიტორია არის მთლიანად ქალები წარმოდგენილი, მინდა ყველას გისურვოთ, რომ იყოთ წარმატებული დედები, წარმატებული შვილები, წარმატებული ოჯახის მარჩენილები და წარმატებული ავიჯეროთ წარმატებული დედოფლები. ვიგრძნო თავი დედოფლება და სხვასაც ვაგრძნობინო თავი დედოფლება იმ თქვენი მკურნალობით, რომელსაც ყოველდღიურ პრაქტიკაში იყენებთ. მადლობა კიდევ ერთხელ და გემშვიდობებით. კარგად. წარმატებით.